თან ეს დღე არ დაწყებულა, არ გეგონო თქვენ რომ ეს დღე დაიწყო რაღაცა ზემოდან, რაღაცა მთავრობა მოიფიქრა და მერე ესე ქვემოთ გამოვიდა ხალხში. ესე არ ყოფილა. მე პირადად ვიყავი მონაწილე იმ ყველაფრისა, ეს როგორ იქნებოდა. მე პირადად მართალია დამსწრე, უბრალოდ დამსწრე, უბრალოდ უსმენდი, მაგრამ მე იქვიყავ. აი ჩვეულებრივ სამღვდელოება შეიკრიბა, თქვენ ყველა იცნობთ. მამა ბასილი ანთაძე, მამა დავითი ისაკაძე, ერთმა აცხონოს მამა დავითი ქვლივიძე, კიდევ სხვებიც. აი ესე შეკრებილები ვიყავით და მამები მსჯელობდნენ, რომ რა გავაკეთოთ 2013-14 წელია. რა გავაკეთოთ, კაცო, ესე ქუჩაში როდემდე უნდა ვსდიოთ ამათ? და აი ამ საუბარში მრევლიც იყო იქა, რომლებსაც თქვენ იცნობთ ალბათ აქ მდგომები ბევრი. მრევლი ყველანი ერთად აი ესე მსჯელობა მიდიოდა, რომ როგორ გავაკეთოთ, რომ ეს არ მოგვიწიოს რა. და აი ამ საუბარში დაიბადა აზრები. იყო აზრები, რომ მოდი აი ამ დღეს დავარქვათ, ჩვენ კი არ უნდა დავარქვათ, ანუ მსჯელობა მიდიოდა ის უწმინდესობასთან, მივიდეთ, შევხვდეთ და რა შევთავაზოთ, ამაზე მიდიოდა მსჯელობა. იყო აზრები ესეთი, რომ მოდი აი ოჯახის დაცვის დღე, რაღაცა ესეთი, შევთავაზოთ მის უწმინდესობას. ეს რომ გადაწყდა, საღამოს ლოცვაზე წავედით, მე არ ვიყავი აქ უკვე, მამები წავიდნენ საღამოს ლოცვაზე პატრიარქი. ლოცვა რო დასრულდა, იქ მეუფეები იყვნენ, დედები, როგორც არის ხოლმე, თქვენ ალბათ ბევრმა არიცით, მაგრამ საოცარი ძალიან თბილი გარემო არის უწმინდესის საღამოს ლოცვაზე. ძილის ლოცვას რო ვეძახით, ეპისკოპოსები, სამღვდელოება, დედები, უბრალო ერის ხალხი ერთად ლოცულობენ მერე უწმინდესისგან. პატარა კურთხევას იგებენ ხოლმე, პატარა ხილი ან კამფეთებს დაგვირიგებდა ხოლმე. ძალიან თბილი გარემო იყო და რო დამთავრდა ლოცვა, მერე ვისაც საქმე აქვს, მიდის ხოლმე უწმინდესთან და უწმინდესთან მივიდნენ მამები, დაუჩოქეს და ამ თემაზე ესაუბრნენ და უთხრეს, რომ აი ვფიქრობთ რაღაცა ესე ესე და უწმინდეს აი საოცრად გაუხარდა და თქვა, რომ ძალიან კარგი იქნებაო და მოდი ესე ოჯახის სიწმინდის დღე დავარქვა და პატრიარქმა დაუმატა მერე, რომ მშობლების პატივისცემის დღეო. ესე გავაკეთოთო და მე ამას ხვალ ქადაგებაში ვიტყვი. და მართლაც ესე მოხდა. ესე დადგინდა ეს დღე. და ნახეთ, გავიდა იმის მერე, ეს 2014 წელს მოხდა. გავიდა იმის მერე 10 წელი და უკვე ეს დღესასწაული, მართლა დღესასწაული. აქამდე რო გამოვდიოდი ხოლმე 17 მაისს და როცა მივდიოდი რუსთავაზე, იქნებოდა ეს თუ ფილარმონიასთან თუ სადმე, რომ დამდგარიყავით, გაგველო ქუჩაში რომ გამოვიდოდი, კაცშვილმა არაფერი არ იცოდა ხოლმე, ჩემთვის ჩავჯდებოდი მანქანაში, ან ისე წავიდოდი, მივდიოდი. ეხლა აი ამ 17 მაისს რო გამოვედი, სამთელი სამეზობლო მილოცავდა თავიდან, მიყვიდა მეთქი ალბათ აღდგომას მილოცავენ თუ რას, მთელი სამეზობლო მილოცავდა ოჯახის სიწმინდის დღეს. ალბათ თქვენთანაც ესე, ანუ ეს დღე უკვე დადგინდა. და კიდევ ვიმეორებ, ეს არ მომხდარა, რომ რაღაცა ზემოდან მთავრობამ მოიფიქრა და რაღაც ისევ, არა. აი ესე მოხდა შეულე ოჯახურ გარემოში. ოჯახურ გარემოში, ეკლესიაში. შვილები მივიდნენ მამასთან, სთხოვეს, რომ თქვენო უწმინდესობა, მამამ მიიღო მათი ეს აზრი ძალიან და ნუ განავითარა და როგორ განავრცო ახლა მიხედავთ თითოეულმა თქვენთაგანმა უკვე რა ხდება. მადლობა ღმერთს ამისათვის. მადლობა ღმერთს, რომ ესეთი უწმინდესი ყავს, რომელიც საოცარ გადაწყვეტილებებს იღებს და ხედავს ისეთ შიშორეზე, რომელზეც სამწუხაროდ ჩვენ ძალიან ხშირად ვერ ხედავთ ხოლმე.